უმცირესობა კომისიებში არის წარმოდგენილი ბუნებრივია საგამოძიებო კომისიებში და სწორედ მასე არა. მე ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს ოპოზიციაში ყოფნის და ვიცი რომ ოპოზიცია უნდა იყოს იმისთვის რომ ხელისუფლება რასაც აკეთებს რომ ეს საკითხი უფრო ღრმად შეისწავლოს და გამოიძიოს. მაგრამ ამ შემთხვევაში კომისია იქნება იმისთვის, რაც დღევანდელი ოპოზიცია ვინც არის, რას აკეთებდნენ ესე წლების განმავლობაში ამ საკითხის გამოსაძიებლად. ანუ აღმოჩნდება რა, რომ ეს გუშინდელი უმრავლესობა და ხელისუფლება დღეს, რომელიც აღმოჩნდა ოპოზიციაშია, თვითონ გამოიძიებს თავის თავს. ესე სხვა კაზუსია, სასაცილო ფაქტია. ამიტომ რომ ამოფარება ვთქვათ იმას, რომ თურმე ოპოზიცია უნდა იყოს საგამოძიებო კომისიაში ხელმძღვანელად ან ვთქვათ უმრავლესობაში, ეს ზოგადად ასეთი აზრი არსებობს, რომ თუ კომისია იქნება იმისთვის, რომ დღევანდელი უმცირესობის საქმიანობა შეისწავლოს წლების განმავლობაში რა სჩადიოდა ქვეყანაში, ეს რა თქმა უნდა სასაცილო იქნება. ამიტომ ამ თემასაც ვუნდა.